მოგვიწევდით გამოგვიყვანეს ყველა მოსახლეობა და ჯარი რომ უნდა ჩამოვიდეს უკრაინიდან დიდი ვერფრენიო რომ ხალხი არ დააზიანოსო შეიძლება კოორდინატები არასწორი იმას ხმას და ხალხი რომ არ დააზიანდესო ყველა გამოდითო მდგომარეობა ეხლა საშინელი არის იწვის ტყე ცოტა ეხლა ჯარი და მოსახლეობა და ის აგერ მოвихმარეთ ცოტა შედარებით შევძელით რომ ხანძარი ცოტა ჩავაქრეთ მაგრამ უფრო რთულდება ხარის გამო